მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. სოფლელები ვაკეში. თამონა, დაი ქენის მეგონი გარეთ რო გამევედით, ჰა? კი, ახლა ამით რო გასპოვიერდი ზალას. ეს ნახატი ახლა შენი არ გჭირდება მაინც და მაინც ამით დოვნიო. და მომასწოვიერ თუ ამაზე кай რა უნდა ისინქო გამაგერია შენ. კაი, ბიჭო, რას ლაპარაკო? ეგ კი არა, რას ფიქრობიც? თევზიც გარეთ ხوار შევწვათ ხო? შევწვათ მე, რა ვარ, რა უნდა. იმიტომ სუნი ვერ გამევიყვანეს ახლიდან იმ დღესის რო შევწვი თევზი და. რა ამაზე кай რას ხმარობ იქ აი მაშინ გამაგერია შენ. ლი ამი ფიქრე, იცი ვაჟა? გაზი საერთოდ გარეთ ხوار დავდგა. ახალა ბადიეში. დავდგათ მე რა რა უნდა ახანა გავუნდა მამა გამევიყვანს ტუცერი. სადაა? ახანა მივდგა კუთხეში ეხანა ივიას ახლა პუს მაგარყოს და წყალს იე. ბიჭო, კაი აზრი არის, მაგრამ ეს ახლა მეზობლები ვიღაცნებისინი ვაკელები ყავაწრუპიები და იყებენ ბარენ ბოსტანი გაგეკეთები ახანა. რა იტანს მაგათ მე? ხო, ბოსტანი კაი აზრი არის ესე, ა? ჰა? ახანა მოუბარო ახლა ასე. ხო, და რა გოუშა კიდე შინა ხო ისე კიდე რა წასვლა ისე კრიფე მე ხა საფულზე მე. რა რა შეიძლება ინვესტელია მაგეთ მიზედავადი. კაი არის ე, კაი აზრი არის ბოსტანი, მაგრამ ნაკელი საგიდა რო იშაო ახან ახლა შენ. მაინც გამირთულა გამის. მართალი ხარ შენ, მაგრამ წმეტია რო ჩამოვიდანო. მაგრამ ციკი ახლა იქიდან დავანებე თავი არ მაქვს მაგის ნერვებია. კაი დედა რაღაცა კაი ის. დედა დედა უ შეგენასვალი არ არის ადამიანი რა. არ არის წვეთი. ხა ეს არის კაი. გელაბარაკება ფაქტიურად. აუ კუკუ ხა გითხარი? გამოცვალე გაიქოს ითქო გადასაგდები აღარ ვარაგა. What? ჩემი აი ქოზი რა შუაში აპრეს და ვერ ხედავ რა მხელა კვამლი გამოუშვა ძალიან ცუდად ვარ შეცოცხლე სპეციალურად ხო ეს ჩემი აიქოზის კვამლი არ არის ეს მე ვიდნენ კაე დაიწყებენ ახლა აი დიში ჰაი რაი ჰაი ე რაი ჰაი ფოვერიები გემერა ვერ გემიგე აკ რა ხდება ვაშე რა საკეთებთ ა რა საკეთე რა თავს ხოდა ნუ აკმე ბიჭა ბავშვებს ან წავწავთ თხა გუშინ დავკოდეთ ზალაში მოწმინდი სისხლი ხარ აბა რა ფიზამდი ისე დავდავარდი სისხლი არა ვიცი მე ვიცი ძალიან შოქში ვარ ან ეს რა ფამილი აბოდიში როსტაშოპში ვარ. ო, აი, როსტაშოპში ვარ. ხმელ ხო? აი, რანაირად შეგვიძლია, როცა რანაირად დავიშვირო შუაგულ ვაკეში. აი, შუაგულ ვაკეში. ყურის მარცხენა სანაპირო სუნი დააყენე. არ დავაწყია. აი. ო, დამაცემინა. ხდები ყურა და მემართ, ა? ჩემს შანელის სუნს შეერწყა ეს რაღაცა სოფლის სუნი და ამაღამ შეიძლება ძილში გამგუდოს წაერთოს. მე ვიცი, ესეც გავაკეთებ. აკეთა როგორც კი წავალთ ეს ახშია მივალთ ეგრევე მის დიორის ინგალაცია გავიკეთე. ჩვენი ვიჭველი. ჩემი ნესტო აი ადამიანს აღარ გავს. ძალიან ცუდად არის ნესტა. ეხა პრესტა შენ ნახე დათუნას ნესტოებს რა დაემართება. უიჭველი დაურეკოთ. ო მაგას მოუკუდი ძათა. ეს თუ ესენი რა ვასუშახში არის? და თუ და არის ეს ის მაინც ვიცოდე. ვერ ხდები და ვერ ფრაზდები და ვერ. ეგე ვიგე ვერაფერა. აუ შენ თავს ფიცავარ. იცი რა ხდება? გაიწია. რა ხდება? ე მე ვიდა გაი. ცოცხლე ფიცავარ. ო ეცეს ბრაზვას ახლა. დინგი შახში ვარ პროსტა. ხალეცეთ გოგო და გავაკეთებ მე მერე. ეს რა არის ჯახებს წამოწმული? ღორი, ღორი არის ეს. რა არის და ღორი დავკალი ჯიგარო? სუქორ ფახორცი, სუარდისფერი ხორცია მე მინდა. წვადი გამოვა ისეთი, წვადი გამოვა. მთელი თქვენი ელიტა ჩამოდგება ახანა პადიეში. კი, სუჭია, სუჭია. რა უნდა ბიჭო, ჩაფრა თუ დამოვიდა. იმის თქვა გინდა რომ უმწეო ღორი ესე ნაკუწებად დაჭერი? ჯერ დავკალით. მერე დავჩეხეთ კარგად. ზვლიანი თუ არ დაჩეხეთ? ზვლები მოვაცალეთ. მერე ჭლე რაც დარსა ის ხორჩევცები წამოვაცვით აგერ შამპურზე. ხოლე ხარ კიდე. ჯალათება! ხა! ჯალათება! შენ ეს რა ვასუ იბლას? რა ბიჭო? ამდენი ღორს არ უტირია რა უკლავდით. Shit stop talking please stop talking please. დაი ერთი წუთი ვერ გავიგე, მიუყვე თან უნდა რომ ოდაკეი. ან ჯერ ხორი დაკალით, მერე გატყუსეთ, მერე დაჭერით და ეხა წვავთ. ხო. აუ თქვა ის რომ მინიმუმ 8-დან 15 წლამდე გელოდებათ?
Tu შეიძლება ღორის უფლებათა დამცველის აპარატის ნომერი მინდა? Არა, ქალბატონო, რა მთვრალი. მოვედი სადარბაზოში და ღორი არის მოკლული და იწვის, საწყლე უკიდია. Არა, ქალბატონო, არც დაბოლილი არ ვარ. Თუ გინდათ, ვიდეო თვალით დაგირეკავთ და დაგანახებთ. Რა გარყვნილი? Გამიტიშა ხრესტა. Ай совер, ту амат балзамико да рамовадино цхрибидан. Бижо, арунда, арунда, эс ис амдени рагаца уго 5 წუთი იქნება მწვადია. Агер ღვინო მაქვს, ეუნები 4 ენა ისე. დავიდეთ. ტიტოჩი ხა გავლიოთ. რა იყო, რაც გადმევედი, ბიჭო, ორი ჭი ხარგამილებია, გავსკი გას მარტო ყვარდა ვინმე. Цვეთი ნო, მაგრამ ხაჭაპური გექნებათ. მე ვიდა საჩვენო ძროხი. შეგაი ადამიანო, სათხარი რამდენი ხარ. Ну бихуდეთ ეგრე, შენ სიцоцкрис пица ვარ. Имерული ხაჭაპური არის the best. გამიგია მაგის შესახებ. მართალი ხარ, მართალი, თან მე იმნაირი ხაჭაპური ვიცი, ქერო ყველი ნაწელა ვაშიგნით. აჰო. აა, ვაიდიში? ჰაი, რაი? ჰაი, ჰაი, დაი, ჰაი, ნერ. ანუ ყველი რაშვება თუ შვებოდა თუ იზამს თუ სა ნაწელავა? ხო. ეით აგიხსნი ახლა. ნაწელავა არის რთული ზმნის ფორმა. რომელიც აღნიშნავს წარსულს, აწყოს და მომავალს ერთდროულად. ნაწელავა. მამდე. ხო. ნელა თუ არა ვერ გიგებს მაგრამ. კაი, მეიცა, კარგად აგიხსნი ახლა. ჩემ ხაჭაპურში ყველი ნაწელავა ნიშნავს, რომ ანუ ადრეც იწელებოდა, ახლაც იწელება და მომავალში დღე იწელება. კიდე ვერ მამდე. მეიცა, ახლა უფრო კარგად აგიხსნი, მაშინ აცხა მაგალითს მოგიყვან. ესე იგი, ეს რთული ზმნის ფორმა გამოიყენება მხოლოდ ორ შემთხვევაში. ქერო, ჩემ ხაჭაპურში ყველი ნაწელავა და კაცრო, ქალი ნაყვარება. იმიტომ ნაყვარება ზუსტად. ანუ რა ვუყვარდი? ვუყვარვარ და ვეყვარები. ანუ სიყვარული როგორი რომანტიკაა და რაღაცა ისასაული ხო? ხა, ეგეიო, კარგად, ჩუ აქ თავში, აბა ზოგს, თავი იმისთვის აქ წვიმარ ვარ ჩევიდეს. აი, ძალიან შოქში ვარ. აი, მოვიდა. მოგესალმებით, მაიორი თაბაგარი, თქვენ დარეკით ხო, რაღაც დანაშაული მოხდაო, ქალბატონო და მეჩქარება თან აქვე ყავი, ამოვიდი და აბა დანაშაულის ადგილი რომ მაჩვენო. აი, ვერხე და ანუ ხوان უშუალო დანაშაულის ადგილზე ანუ ხედა ხო ხედავ რა ხდება და რა ამბავია საერთოდ ვაკეში ხდება ეს ერთი წუთი გამოდი ხალვაღე კაცო ვაი შენგენ ნაცვალე მე ეს ახო ვაჟა არ არის სიდანსა ჩეჩათალა ხო კაცო შე იცარ ვინ არის სიდან ვი მიცარი გერა ცენცხლა ხელუგო მოგორია და გოგო ვინა ვაჟას მიჭი არის გოგო. მამია იმ. მამია შეგელაფა. და რაღაცა. რაღაცა გაგაო. პატრული გახდი ბიჭო. პატრულია 90 ბარს ამჯობია აგე რაღაც. რიმანი გიხარ. მამაშე საპონი უყარია თუ მიხვედი მანამდე მაინ. რა მამსპარიენა გაგიო შენ შე. რა ხმა ხაქ თქვენ რა საქმეა? ავტობანმა გეიარა ბიჭო ჩვენთან ყანაში ხან შემიყან ახალ ჯუკარომა. რა ვარ ვიცი რა ვიცი. ცოტა ჯაობიანი შეიძლება გეიარა და მამსეს ფულა ვიყიდე ბაგებში ბინა. დამდევსაყლე ვაკეთი ყავაცრუბია ხალხი ვაკეში რომ აქ ის კალოში რატო გამოგაქ აქ იმას რატო წვამ და შემჭამეს ბიჭო აღარ ვარ გიბალე ე ბიჭო შენ მაგაზე არ შემიძლია არი ნერვიულო მაგაზე ჩათვალი ამა და არც დოურეგია თავი მაგაზე ხო მივალ ახლავე აქედას პირდაპირ განყოფილებაში მივალ ეგრე საგანყოფილება მიდი ხალო არა მე აღარ მაფიქრებინებ და სამსახური არის ხო მამის მინე ერთი წუთი წელები აი წელები კეცელი შეგიტკოცუნო ხურის წელები? აი ხარ. აი ხარ ის წელები.
არის რაღელია უნდა. ჩემი გაკეთებული. მაცალი, ერთი წუთი მაცალია. ეჰე. რიონი. ყვარი ვარ. აქ რაღაც ოქმია შესავსები და ცოტა გაჭიანურდება ხომ იმის შენ გააგრძელე და არ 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 მე გაუმკლავდები მარტო. მიდი არ არის პრობლემა, კარგი. ჰე, შე. აი, ორი წელებიო. აი, ეგეს არ უნდა მეტი ამას, სისხლი ცოტა გეუნადიოდეს. გამოდი, გამოდი. გამოდი, გამოდი. გამოდი, გამოდი. აი, ყურე ჩოლიას. აი, ანუ პოლიცია ძია. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.